გუშინ წერათა სახლში 16 აყაიშვილის 150 წლის იუბილესადმი მიძღვნილი კიდევ ერთი გამოფენა გაიხსნა. Სიყვარულის ისტორია 16 აყაიშვილი და ნინო პოლტოროცკაია. ასეთია ექსპოზიციას, რომელზეც წარმოდგენილია ხელნაწერთა ცენტრში დაცული პირადი არქივის მასალები. ნინოს და 16-ის მიმოწერა, მათი ფოტოები, ნინო პოლტოროცკაიას ხელნაკეთი ტილო და ბევრი სხვა საინტერესო ნივთი. ამ გამოფენის მიზანია საზოგადოებას შეახსენოს 16 აყაიშვილის ცხოვრების ის ეპიზოდები, რომლებიც შედარებით ნაკლებადაა ცნობილი. კონკრეტულად კი 16-ისა და მისი მეუღლის, ნინო პოლტოროცკაიას სიყვარულის ისტორია. გამოფენა 26 დეკემბრამდე გაგრძელდება. Არის წერილები, არის თხილური ნინო პოლტოროცკაიას, რომელიც მას მიყავდა პარიზში ყოფნის დროს, სადაც ის წერდა ძალიან ისეთი, ანუ ცნობილია საკმაოდ ხელმომჭირნე ცხოვრობენ, მიუხედავად იმისა, რომ ესეთი დიდი განძის პატრონები იყვნენ იქ და იწერდა, თქვათ, რამდენი ფულის ხარჯვა შეეძლო დღიურად, თქვათ, საკვებზე და ასე შემდეგ. ეს ქვათ რამდენი მემორიალური ნივთი. ვინაიდან მწერალთან სახლის იდეა იყო, რომ ამ კუთხით გაშუქებული იყო ერთმანეთ აყაიშვილი, მისი ოჯახური მდგომარეობა, მისი სიყვარული მის მეუღლესთან, შესაბამისად ჩვენთან არის სამადლებელი პირადი წერილები, ნინო პოლტოროცკაიას წერილები ეკუთვნოდა აყაიშვილს.